ოზურგეთის თეატრმა და ოზურგეთის სპორტულ გამოჯანსაღებულ დაწესებულებათა გაერთიანებასთან არსებულმა ოლიმპიურმა სახლმა ერთობლივი პროექტი ვთამაშობთ ანიტასათვის განახორციელა. საპრემიერო ჩვენებისა და ბულგარეთში წარმატებული გასტროლის შემდეგ ოზურგეთის თეატრის მსახიობებმა მარიონეტების წარმოდგენით ფიროსმანის სევდიანი ტრაგიკული ცხოვრება ჩვენ თვალწინ პატარა ანიტა ჩხაიძის სიცოცხლის გადასარჩენად კიდევ ერთხელ გააცოცხლეს. ამით წარმოდგენას ორმაგი დატვირთვა მისცეს. სპექტაკლს არაერთი ოზურგეთელი, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ, რომლებმაც თავიანთი შესაწირი გაიღეს პატარა გოგონას დასახმარებლად. სპეციალურად ამ დღისთვის ჩამოვიდა და საქველმოქმედო ჩვენებას დაესწრო სპექტაკლის რეჟისორი ელინე მაცხონაშვილი. სპექტაკლზე შემოსული თანხა ანიტა ჩხაიძის ოჯახს უკვე გადაერიცხა. ის რომ სპექტაკლი კონკრეტულად დღევანდელი საღამო ყოფილიყო საქველმოქმედო, იყო თეატრის ხელმძღვანელობის და ოლიმპიური სახლის ხელმძღვანელობის ინიციატივა, რასაც რა თქმა უნდა მივესალმები. ზოგადად მგონია, რომ თეატრი უნდა იყოს ადეკვატური და ძალიან კარგია, რომ ამ მიმართულებით ფიქრობს და მუშაობს თეატრის ხელმძღვანელობა. ჯანმრთელობას ვუსურებთ, რა თქმა უნდა, პატარა ანიტას. ძალიან დიდი მადლობა მსახიობებს და ტექნიკურს და შემოქმედებით ჯგუფს, ძალიან დიდი მადლობა ოლიმპიურ სახლს. პატარა ანიტას სიცოცხლე ღირებულია თითეული ქართველისათვის და განსაკუთრებით ეს ხელოვანი და სპორტსმენი ხალხი ძალიან ემოციურები ვართ. მიუხედავად იმისა, რომ ორი დღის წინათ ჩვენ ფოლკლორის სასახლეში მივიღეთ აქტიური მონაწილეობა, მაგრამ როცა ოლიმპიურმა სახლმა გამოთქვა სურვილი, რომ ერთობლივად ეს აქტი შემდგარიყო, ძალიან მადლობელი ვართ უმთავრესად ოლიმპიური სახლის და რა თქმა უნდა თეატრის, იმიტომ რომ ძალიან გულწრფელად, ძალიან დიდი სიყვარულით იმუშავა დღეს ჩემმა მსახიობებმაც. რა თქმა უნდა რეჟისორიც სპეციალურად ჩამოვიდა, რომ გაიგო, რომ ესეთი დღეა და ძალიან კარგი მაყურებელი იყო პატარებიც და დიდებიც. ძალიან საინტერესო სპექტაკლი იყო, პირველად მიხილე. ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდები არის უკვე მომავალი თაობა ჩვენი თეატრის და მადლობა მინდა უთხრა საორგანიზაციო ჯგუფს და რაც მთავარია, კიდევ ერთხელ მადლობა ოლიმპიურ სახლს, რომელმაც დღეს უმასპინძლა ჩვენს თეატრს და შესაბამისად საქველმოქმედო აქციაც არის და რა თქმა უნდა უერთდები ჩვენ ამ ყველაფერს. პატარა ანიტას და გვერდით გაერთიანდა დღეს ოზურგეთის თეატრი და ოლიმპიური სახლი და მოეწყო, რა ვიცი, ჩვენიერი სპექტაკლი მოეწყო, რომელიც ძალიან რაღაც განსხვავებული ჟანრში იყო. მე პირადად არ მქონდა ესეთი სტილის სპექტაკლი ნახე და ძალიან სასიამოვნოა, რომ ესეთი სიახლეები ხელოვნებაში, აგერ ჩვენს ოლიმპიურ სახლში ეწყობა ესეთი სპექტაკლები და მომავალშიც მოეწყობა და რაც თავარია, ამ ყველაფრით ვეხმარებით პატარა ჩვენი წვლილი შეგვაქვს პატარა ანიტას დასახმარებლად. ჩემსთვის ძალიან ახლო ოჯახია ანიტას ოჯახი და სხვათაშორის ანიტას ოზურგეთელი ბებია ყავს. თქვენ ალბათ ინფორმირებული ხართ, ამიტომ ჩვენთვის განსაკუთრებულად მტკივნეულია ეს ყველაფერი. იმედი მაქვს, რომ ყველაფერი ძალიან კარგად განვითარდება. პირველ რიგში მინდა ამ სპექტაკლის ორგანიზატორებს ამ კუთხით მადლობა უთხრა ყველა იმ მონაწილეს, რომელმა მონაწილეებმა ძალიან საინტერესო ოზურგეთისათვის ძალიან ახალი პერფორმანსი წარმოგვიდგინეს. ალბათ დატვირთვა ორმაგი ქონდა არა მარტო ბავშვებისათვის, დიდებისთვისაც და რაც ყველაზე მთავარია არის ის, რომ სასიკეთო საქმე გააკეთება და მთელი საქართველოს ერთიანი ძალისხმევით ეს პატარა ანიტა გადაურჩება ამ მის პრობლემებს.